მოდივარ ხალხო. მოდივარ კი არა და მოჩლახულობ. გამარჯობა. ეხლა ვაიმე იტალიაში რომ ვაიმე დაიცად დავჭდე. იტალიაში რომ ბეწს ჩაიცმევ, გიჟი უნდა იყო. მაგრამ დღეს გუშინ და დღეს და ახალ წლის პირველში ტრადიცია არის რომ ყველა საცვია ბეწვი. ხო და დილას ვფიქრობდი რომ ვარდისფერი შუბა რომ მაქვს, შარშა რომ ვიყიდე, შუბა რა, პოლო შუბკაი ვარდისფერი. ის ჩავიცვა მეთქი თუ ესა, გავიხედე და სერიოზულ ხალხს ცოტა სერიოზული შუბები ეწო. ზოგს უფრო ასეთი ჟილეტი, როგორ ვთქვა, უსახელოებო და ამდექიდან მეც ჩავიოხრე და აი გაოფლილი მოვედი. შევიოფლე ცოტა არ იყოს. ყველა შუბის ჯიბეში თავისი შარფი მიდევს ხოლმე და გავიკეთე ესა თან ჩემ თავს დავცინი. კიდევ კარგი დღეს ყველაფერი გაიღო. იმიტომ რომ მოგესალმეთ თუ არა ეგეც არ ვიცი, გამარჯობა თქვენი. ხო და ჩავედი, ყავდა ინოჩეტეს ვთხარი, გადი ჩქარა, მოშორდი აქაურებას, მეც უნდა გავემზადო და გავიდე თქო. ყავა დავლიე, ტერეზასთან ვიჭორავე, ძალიან ლამაზად იყო ტერეზა, რაღაც ბორდოსფერი ბლუზი ეცვა და ძალიან მოხდებოდა და თმებით. ხო და ისა, ტერეზამ რაღაც თავიანთი გადაღებისა გუშინდელი ვიდეოები მაჩვენა, ვიხალისეთ. მერე წავედი მაღაზიაში. ხო და სულ რო ერთი რამისთვის წავალ, იმდენი უნდა ავიკიდო ხოლმე და მეჩხუბება ჩემი ქმარი რომ დაგინახავს ვინმეო რომ მოდიხარ ამ ძიმე პარკითო, ჩემზე რა უნდა თქვაანო. რა მეთხარაც გიდა ისე თქვან მეთქი. ნუ დავმალავ ეხლა ნახევარს, ვითომ ეხლა არ მიყიდია. ხო და გაიხადე ნანა რა, გაიხადე. ვაი დედა. ხო და ეხლა არ ვაპირებდი იმის, რა ქვია, ვიდეოს ჩაწერას არ ვაპირებდი. მაგრამ ვაიმე აი ეს არის, რაც არის. მაგრამ ვიფიქრე რომ ცოტა გასართობი ვიდეო ხო სკამიო ანტიკა ეს ხო გაჩვენეთ. ვიმინი რა ქვია, ჭილის სკამებია, ვენეციური ჭილია. ვაიმე დედა. აი ხა აი მოედო უკვე. მოედო ერთი ისა კალგოტკით აქ არ ავჯდები ხოლმე. ხო და ხო გიყვართ ხოლმე ისა ვიდეოები ეს თმები ხო იმაშვება. რა ვიყიდე? ხო და რა ვიყიდეთი მოვედი. ცოტა გასართობი რომ გაერთოთ ხოლმე. გაერთოთ რა დროის გაყვანაზე გვაქვს რა საქმე. ეს პური დიდათ არ მჭირდებოდა, მე არ ავჭამ მოგეხსენებათ, მაგრამ ინოჩენტეს მოწონს უყვარს და რადგან დავინახე რომ ახალი იყო, ვიყიდე და მოუტანე მიირთვას. ძალიან დავმძიმდით, მე არა. პროსტორით მეც, იმიტომ რომ ის თევზი რომ მივირთვი, ზეთის ხილები მივირთვია, შემწვარი, ჩახრაკული, ამნაირი და დღეს დიეტა გვაქვს. და ინოჩეტ გუშინ კი უთხარი რომ იმას გავაკეთებ მეთქი ზუკინა, ყაბაყს გავაკეთებ მეთქი პასტით, მაგრამ დილას უთხარი არანაირი ყაბაყი არ იქნება. მარტო იმას პასტინას მოუხარშავ, პასტინა რა არის და წვრილი მაკერონი. და პასტინას მოუხარშავ თქო და ისა ზეთით და ყველით მიირთვი მეთქი. მე ქათამი მაქვს, ქათმის ფილე ქვია, ხო, კერდი. ჩათუშული არის სოკოთი და წიწაკით. ხო და მე მაგას მივირთმე მეტი აფერი და კვერცხი ვიყიდე, რომელ კვერცხსაც ვყიდულობ ხოლმე ეს ფირმა. დააპატარავეს, კვერცხის დაპატარავება როგორღა შეიძლება. ნუ დააპატარავეს არა, ეხლა იმ კატეგორიაში, რასაც კარგი სიდიდისა იყო, ეხლა პატარებს ალაგებენ და იძულებული გავხდი ეს ვითომ და დიდი კვერცხები მეყიდა. ხო, ცოტა დიდი არის აშკარად და ის ძალიან დაპატარავდა რა, უკვე სასაცილოობა გახდა. არ ვიცი რა ღირს ეს ეხლა არ ამკითხოთ, არ შემიხედია. ის პატარები 6 ცალი ევრო და 60 გონი და ეს ალბათ არის 2 ევრომდე, არ ვიცი რა. ეს არის ფილადელფია. უკვე მაჩვენებს ჩემი კომპიუტერი, მაინც არ აქვს მნიშვნელობა. ფილადელფია არის, ოღონდ ეს არის ვეგანური ფილადელფია. ამაში რძე და არაფერი არ არის, არის ნუშით. არ ვიცი ხა რამდენად გამოჩნდება.
ვეჯეტალეო, ვეგანი არ არის, ვეგეტარიანული არის და არის ნუშის რძით გაკეთებული და ინოჩენტესთვის ვყიდულობ ამას, იმიტომ რომ როგორ ვთქვა, ლაქტოზა არ არის და არაფერი არ არის და მოკლედ ინოჩენტესთვის არის კაი. ეს არის არასდროს არ მიყიდია ჩემთვის ესა. ეხლა პირველად ვიყიდე, უნდა ვცადო, წარმოდგენა არ მაქვს რა არის. ეს არის სუგო არის 4 ყველი. მზად არის უკვე, ვითომ 4 ყველი და ესა. არ ვიცი, ვნახო როგორ. რაღა ვნახო, ახლა ვნახო. ხელები რაც თავარია დაბანული მაქვს. არაფერი ამას არ ეთყობა. მაიცა. კარგი ყველი სუნი აქვს. რა წავყო და რა გავილოკო, მე არ ვიცი, ახლა არ მინდა რომ გავლოკო თითები ყოველ შემთხვევაში. მოკლედ 4 ყველიო არის ჩედარი, მასდამერი, ლურჯი ყველიანი, გორგონზოლა და კიდე რაღაცა. მოკლედ მაკარონს არ ავჭამ, არაფრის დიდებით, გუშინ მივირთვი 1 კოვზი მაკარონი, კარგი კოვზი და გავაკეთებ იმით, აი ერთჯერადი სუპები რო არის ხოლმე, აი ეგ ხო გითხარით რომ თურმე კარტოფილით კეთდება და ნაკლები აქვს, შაქრის შემცველობა აქვს, ნაკლები. მოკლედ ესეც ვიყიდე. ეს არის ინოჩენტეს სიყვარული ორეკეტები, პასტა ორეკეტე. ორეკეტე, პატარა ახალი პასტა არის. ესეც ვიყიდე, არ ვიცი, ამ დღეებში ესა მჭირდება. რა ქვია, მქონდა და გამოვიყენით, აღარა მაქვს, ცოტა დარჩა გადავყარე. ტალიატელები. ისე ეგენი ადრე როცა ყოჩაღი ქალი ვიყავი, მე თვითონ ვაკეთებდი იმის პასტის მანქანა მაქვს მე, რომელიც აკეთებს ტალიატელებსა და სპაგეტის. და ათხელებს რა. ხო და ადრე ძალიან კარგად ვიყენებდი ხოლმე და ეხლა თევზი გუში ხო თქვი რომ სუში უნდა შევაგრიალო მეთქი. დღეს ვიზა აუცილებლად, იმიტომ რომ მომინდა. კაი ხანი ვიკავე თავი, კაი ხანი არ გამიკეთებია. ვაი ფიქრი, სუშენი ბრალი კი არის რომ ფიქრი ამ შემსვა. ვაიმე ფიქრიას გოგო საქართველოდან პასელკა გამომიგზავნა და ჩამოგვივა, იცოდეთ პასელკა გვეკნება. ქართული პროდუქტები. ხო გაიგეთ ახლა. თევზი რა ქვია ამას, სალმონე და ორაგული. ხო და სუში მეთქი, სუში. ეს ვიყიდე. ავოკადო არა მაქვს და არც ვიყიდე, იმიტომ რომ ამ ჩვენ მაღაზიაში გინდა იყიდე არა, გინდა არა, უნდა გადაყარო მაინც. ხო და კიტრი. 2 ცალი კიტრი ვიყიდე, იმიტომ რომ რაღაც არ მომეწონა, ძალიან დიდებია და ძველი არ იყოს თქო. პომიდორები. პომიდორი რა თვიდო და არ ვიცი, მაგრამ მაინც ვიყიდე. პომიდორი. ვაიმე ეს ჯობია რომ არა ვნახოთ რამდენიც არის ისა. გული გამისკდება, იცოდეთ. ეს იმიტომ რომ ბანკომატით გადავიღებ. ხორცი, გატარებული ხორცი. არ მომიტანია კომბო სტომაქ. და ხორცი გავატარებინე, მე ვთხარ ნაჭრეები ჩემ თვალწინ მოვაჭრევინე, შერეული ფარში. თუ არა როგორც თვითონ მოუუნდებათ ისე აკეთებენ, მე კიდევ კარგი მენომალე უნდა მეთქვა, ერთი იყო მარტო მეხორცე და დავიჭირე ყურებით და მეოთხარი იცოდე, ერთხელ გაატარე, მეოთხარი მანქანა მაჩვენე შიგრა არის მეთქი. არაფერიო ჩართო მანქანა და მართლა არაფერი არ იყო ხორცი, თორე შიგარი ხოლმე ნარჩენი. მე იმასგაც გამოგიტარებენ და კაცვაიცის რა არის. ჩართო მანქანა არაფერი არ იყო. ხო და კარგი ფარში ვიყიდე და კარგი ტოლმა უნდა შევაგრიალო. მართალია ძალიან არ ამრგებს ტოლმა, მაგრამ მინდა ახალ წელს მაგონებს. ვაიმე, არ უნდა გავიხედო მე ხოლმე ყველისკენ, ვაიმე ყველზე ხო მაგი მაბოდებს. სად არის? ეს გავახეხინე, ავიღე ისა ნაჭერი, დაჭრილი ყველი არის, შეფუთულები და ავიღე ის და გავახეხინე ჩემ თვალწინ. ადრე ამას მევხეხავდი ხოლმე, მაგრამ ეხლა ვეღარა. ხო და ესეც ვიყიდე სუშისთვის. სურიმი, ანუ დაიცა კრაბების ჩხირებს ხო ვყიდულებთ ხოლმე და ის არის გაყინული, რა ვიცი, უფრო ისა რა და ეს უფრო მაღალი ხარისხია ცოტა
არ არის გაყინული, ნედლია და გემრიელია, კარგია რა. ხო და სუშის გავუკეთებ ამას. 2 ცალი, ნარჩენები მეტი აღარ იყო. ესე იყო და მოგცემოდი, წაიღებ, წავიღებ ამას. კიდე ისა ვარ ხოლმე რა ქვიან. მორცხვი გოგო. ეს კიდე არის ყველი ხალხო. ეს რო იცოდეთ რა ღირს, მეტყოდით ნანა დავაი ეხლა აქედანო. ეს აღირს 49 евро კილო. ეს არის რა ქვია, წაბლის ფოთოლში არის დაძველებული. აი ჩვენთან იცით როგორი გემო აქვს, დამბალ ხაჭოს უტოლდება რა, დაახლოებით. უფრო ცოტა დაწმენდილი გემო აქვს, მაგრამ ბევრი აღარ აკლია რა. ხო და ძალიან გემრიელია და ვერ გაუძელით სუნებას და ეხლა ისმი და გავიგო ეს პატარა ნაჭერი რა ღირდა. იმიტომ რომ არ ვიცი რა ღირდა, ეგრევე თლიანი გადავიხადე. 49 და 50 ღირებულა. 50 евро ღირებულა და ეს პატარა ნაწილი, აი ეს რავი რამდენი გრამია, 196 გრამი არის, 9 евро და 80 კაპიკისა არის. აი ამას აქვია ხოში მილიონი ღირსო. თორე ამაში 10 ევროს მიცემა რანაირად შეიძლება არ ვიცი. ინოჩენტეს არ ვაჭმევ ამას. არა, იმიტომ რომ მენანება რაღაცა მეშინია რომ რა ვიცი როგორ არის ლაქტოზასთან დაკავშირებით, არ ვიცი რამდენი ხნის დაძველება აქვს და ისედაც ცხრის ყველი მაინდა-მაინც არ არგებს. აჰა, განა მარტო ისა დიეტურიც ვიყიდე. ეს არის ფქვილი. პური მითავდება და გამოვიცხო. ეს არის ფქვილი ავენა, ფარინა დი ავენა, რა ქვია, გერკულეს რო ჭამთ, რა არის შვრია. შვრიის ფქვილია. შვრიის პაპა, ხო, შვრიის ფქვილი არის ეს. ამას ცალკე მარტო არ ვაცხობ და 3 евро ღირს ეს. ეს არის 800 გრამი, 900 გრამია და ღირს 3 евро. ეს არის ჩვეულებრივი ინტეგრალი, ანუ სერი ფქვილი, ცეხვილი, კარგია სხვათა შორის. ეს კაპუტოს ფირმა კარგია, ვინც აქ ახართ კაპუტოს ფქვილი არის, კარგი გადასარევი. და ამას ვურევ ხოლმე 1 წილი ეს და ნახევარი ეს, ანუ როგორ ვთქვა რა. ხო რა, ნახევარი პაჩკა ეს და ეს კიდე ცოტა. ასე ვურევ. ეს ვიყიდე საქონლის ფილეტო რა ქვია, არ ვიცი, მოკლედ რბილი, უფრო ახალგაზრდა საქონლისა, ინოჩენტეს გავუკეთებ დღეს. და ეს კიდე ბრინჯი. ბრინჯი, იმიტომ რომ ბრინჯი არა, ეს სუშის ბრინჯი არ არის. სუშის ბრინჯი მაქვს ცალკე. ხო და იმას გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს სუშისთვის არ ვარგა, იმიტომ რომ იფანტება, არ იკურება და სუშიები დაიშლება. და ეს ბრინჯი არ ვარგა. არის კიდე სუშის ბრინჯი ძვირი ღირს, 3 евро ღირს გონი ერთი პაჩკა და როცა არ იყოს ბრინჯი სუშისა და ვერავშოულობდი, მაშინ გავაკეთე ორჯერ ესეთი ოღონდ თეთრი ბრინჯით, წვრილი თეთრი ბრინჯით, რიზოტო კრემოზა ეწერა კრემისებური რიზოტოებისთვისო და იმით გამოვიდა სუში, მაგრამ თავისი ბრინჯი ჯობს. აჰა, ეს რა ვიყიდეთ, მოგახსენეთ. აი ეს მინდა რომ გავსინჯო, მაგრამ ესა არა მაქვს კოვზი და არაფერი წავტლი ყოხელი და არ მინდა. ასე ჩემო კარგებო, ეს გუში რო სახში ვისხედით მთელი დღე, რო არ გადიხარ ჰაერზე. არა, ინოჩეტე კი გავიდა 1 წრე და არ ტყაწვიმაში, მაგრამ მოვიდა. მე მაგაზე ძალიან მწყენს თუ როგორ გითხრათ, არ ვიცი. ეხლა ყველაფერი მიჩვევაო, ხო ვიტყვით? კი, ნამდვილად, იმიტომ რომ რო არ შეგიძლოს და ვერ გაახვიდე, ვიქნები სახში. ეხლა როცა მუხლი გამიჩერდა, ერთი კვირაც ვეგდე სახში და რას ვიზავდი. მაგრამ ძალიან კარგი არის გასვლა ჰაერზე. სახში ყველა ვტოკავთ და საქმეს ვაკეთებ და ეხლა უნდა შემოუარო მთელ სახლს, იმიტომ რომ ეს ჩემი გოგო კიდე ერთი კვირა არ მოვა დამხმარე და სახლს ეგრე ხო არ დავტოვებ, მტვერია ვაიმე. ხო და სახლში საქმეს ყველა ვაკეთებთ. მაგრამ აი ის რომ გახვიდე ჰაერზე და გაიარო,
თუნდაც პატარა მანძილი ძალიან მშველის მე, იმიტომ რომ იწყებს მოძრავებას სისხლი, ლიმფა ამოძრავდება, თორე დილას 41 ზომა ჩექმებში ძლივს ჩავატენე ფეხი. ეგ გასუქება არ არის, ეგ არ დასიება. ხო და აი ეხლა ცოტა მოვგონდები. ეხლა მე რო ყოჩაღი გოგო ვიყო და პრეტენზია მაქვს რომ ყოჩაღი გოგო ვარ. თქვენ გაგთიშავთ ეხლა ცოტა ხანში, გაგეთიშებით კი არა და ხო როგორც არის და გავხუსლავ კიდე ერთხელ. კიდე ერთ ყავას დავლევ, იმიტომ რომ დილას სახში არ დამილევია ყავა და მარტო იკარეთ დავლევ. ვისაუზმე, ხო, რა მინდოდა მეთქვა. საუზმე, მე მქონდა მთელი შარშან უფრო წინ ოპერაციის სიამდე და ოპერაციის მერე. ღვიძლი მტკიოდა, ანუ მტკიოდა როგორ აი სულ სიმძიმე გაქვს და გაწუხებს. ღვიძლის გამწმენდის საშუალებები 1000 რამეა თქვენ ხო იცით ერთმანეთს ასწავლიან და ინტერნეტში მაგის მეტი არ გინდათ დაანებეთ თავი. ღვიძლი არის ორგანო, რომელსაც თვითგაწმენდის ფუნქცია აქვს. ისევე როგორც საშვილოსნოს. და ისევე როგორც თურმე ყურს და მე არ ვიცოდი. და ბევრ ორგანოებს აქვს ეს თვითგაწმენდის ფუნქცია და ჩვენ ვაწუხებთ ტყუილად. ეხლა უყურე, რაც მე კიდე კარგახანი თვეები მქონდა, გაზაფხულზეც სიმძიმე, აი სულ აქ რაღაცა მაწუხებდა. არ იყო ნაღველი, იყო ღვიძლი. ნუ ეს დიეტას რო თავი დავანებოთ და დიეტას რო ვაკეთებდი, ხო, მოკლებული ხარ, ეხლა დიდად აღარა ვარ მოკლებული, რაც გაზაფხულიდან 7 კილო ნახევარი მოვიკელი და გაჩერდა და დგა. მაგრამ რის თქმა მინდა იცით, ვისაც გააქვთ ესეთი პრობლემა, განსაკუთრებით თუ შაქარი გაქვთ ცოტა მაღალი. მე ჩემგან არ გირჩევთ ამ ნუ არ ვიცოდი, მაგრამ არის რაღაცები ინსტინქტის დონეზე ორგანიზმი რო გეუბნება. მე რა თქმა უნდა გავიგე, გადავამოწმე და ჩემ თავზეც გამოვცადე და გეუბნებით ახლა. დილით თუ შეგიძლიათ და თუ სხვა რამეზე არ გწყენთ და საშუალება გააქვთ და რა ვიცი როგორ გითხრათ, საუზმეზე მიირთვით ცხიმიანი კარაქი, მაღალპროცენტიანი კარაქი. ეხლა არ ვიცი საქართველოში რა კარაქები იყიდება, რა არ იყიდება, არ ვიცი, ანაქრა იყიდება კარაქი კაცმარცის, უნდა წავიდე და იმაში ვიყიდო, სულ ვამბობ რძის მაღაზიაში თვითონ ვერ ოდღვებავენ, იქ ვიყიდო მეთქი და ვერ ვახერხებ. მავიწყდე. ხო და იმის თქმა მინდა რომ დილით აუცილებლად მიირთვით რამე ცხიმიანი. თუნდაც რავი რა გითხრათ, კარაქი ყველაზე იოლია ჩემთვის მაგალითად. პური თუ სუხარი მაქვს თუ რავი რაც ამაქვს რა რომ ვისაუზმო, ჩაი ან რძე, ყავა რაც გინდათ რა არ აქვს მნიშვნელობა, კარაქიანი პური. 25 გრამი კარაქი, იმდენი კარაქი კი არ არის საჭირო, აი კარგი ნაჭერი რა დაახლოებით. და რატომ? აუცილებლად ეს ნაღლის სადინარებს ხსნის და ნაღლის მოძრაობა, ნაღლის წვენი იწყებს მოძრაობას. და ეს არის ძალიან საჭირო, შეგუბება აღარ ხდება და მონელებისთვისაც და მთელი დღის განმავლობაში უკვე კარგი ბიძგია მიცემული. მე მაგალითად გეუბნებით, ასე ვიკვებები უკვე ალბათ რაღაც მაისიდან. ო და ღვიძლს აღარა ვგრძნობ. მე არ ვამბობ რომ კარაქმა უშველა. არა, მაგას არ ვამბობ, რა თქმა უნდა მთლიანობაში დიეტა მუშველა. რა თქმა უნდა, ეხლა ის რაღაც ტკბილების შეზღუდვა და ცომების შეზღუდვამ და ამან და იმან, რა თქმა უნდა უშველა. კვებით ძალიან ბევრი რამე სწორდება. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ვისაც გააქვთ ესეთი პრობლემა, ან ღვიძლი მძიმეთ, ნაღლის შეგუბება, არ შეგეშინდეთ დილით მიირთვით კარაქიანი პური. ერთხელ კი არა და მე თავი დაანებოთ, აი ვასწავლიდი ხოლმე ძალიან ბევრ ადამიანს შეკრულობა ვისაც აქვს, შეკრულობა მხედველობაში მაქვს, აი წლები რო იტანჯება ადამიანი სულ რო აქ ეს რაღაცას შეჭამს და კუჭნაწლავი იმაშვება. ყველაზე კარგი უტყუარი მეთოდი არის დღეში ერთხელ, გინდა შუა დღის მერე, გინდა საღამოთი, გინდა როდესაც მოგეგუნებებათ და თქვენი ორგანიზმი როდესაც მიიღებს.
ერთი იოგურტის მირთმევა. ოღონდ ამას უნდა კონდეს მუდმივი ყოველდღიური სახე. აი, ბარში რომ მუშაობდი და ბება მყავდა, იმას 30 წელი იტანჯებოდა კუჭის შეკრულობით და ვერაფერ ღამე 12 საათზე ხარჯზე სასვავდა, არავინ ასაკეთებდა ხო. და მე ამ იოგურტით აბსოლუტურად დავურეგულირე გამოვასწორე და ინოჩენტეს ჰქონდა კიდე ეგ პრობლემები, სამსახურიდან წამოვიდა და სახში რომ დაჯდა და სხვა სტილზე გადავიდა ცხოვრების სხვა სტილზე და აღარა ქონდა მოძრაობა და ისა მოვიდა ეს პრობლემა. ხო და იოგურტით მოვაგვარეთ. ეხლა აღარ მიირთმევს, აღარა ჭირდება, უბრალოდ დილით უზმოზე სვავს ერთ ჭიქა წყალს. მაგრამ თუ ვინმესა გაქვთ, აი ეს კუჭნაწლავის რამე პრობლემები. ეხლა უზმოზე იოგურტს ნუ შეჭამთ, იმიტომ რომ ნამდვილად ნაღველს არაფრით არ მოუხდება. მერე რა ვიცი, ან 4 საათზე, 5-ზე, როცა საღამოთი ვახშმის მერე, ვახშმის წინ, რავი, როცა გინდათ ინოჩენტე ჭამდა ხოლმე ვახშმის მერე, საღამოთი. და ოღონდ ვისაც ვასწავლე, გააკეთებდნენ რამდენიმე დღე, უიმე არ მიშველა და დაანებებდნენ თავს. ამას უნდა კონდეს მასიური სახე, სულ მუდმივად. ეხლა ნუ რავი, ნუ მეტყვის, აი საქართველოში იოგურტი ძვირია, იმდენ ძვირიან რამეს აყიდულობთ და იმდენ ძვირიან რამეს ავხედავ, რომ აი თვები ხალხზე მიდგება, ისეთი ფასები აქვს ბევრ რამეს, მაგრამ ყველაფერი იყიდება. ჯანმრთელობა წამლების ყლაპლას არაჯობია იოგურტი, აბსოლუტურად არეგულირებს ნაწლავის ფლორას. იოგურტი. ერთი ცალი უნდა ყოველ დღე სისტემატიურად თვეების განმავლობაში. მე რა ვიცი, მოგიწესრიგდებათ და დაანებებთ თავს. არ არის ის, რომ მთელი სიცოცხლე უნდა მიირთო, მაგრამ ეგრე, ხო და როდესაც ესეთ რამეზე არის ხოლმე საქმე, ხო, ჯობია რომ ბუნებრივი რაღაცით გამოსწორდეს, ვიდრე წამლებით. აი, ინოჩენტეს მეგობარი ეხლა წინა კვირას გაიკეთა ოპერაცია. აი ჩემა რომ აი აქეთ ტვინიდან აქვს კუჭნაწლავის ნერვოზი. მე ვამბობ, მაგრამ მე ვინა ვარ, მე არავინ არ მიჯერებს და ეს ადამიანი ყოველ დღე 2 წელია ყოველ დღე სვავდა კუჭში გამხსნელებს. იქამდე მივიდა რომ ნაწლავები გათხელდა რა თქმა უნდა და ეხლა გაუკეთეს ოპერაცია. რავი, ნახოთ ღმერთმაქნას რომ კარგად იყოს და აქედან გასწორდეს ტვინიდან. ეგ ამბავი. ეგეც ხომ მოგახსენეთ და გითხარით. დაყიდობებით ზოგადად. ეხლა მეტყვის ლელასი არ იყოს მეტყვის რომ სად არის ისინიო ტანისამოსების დაყიდობებიო. ვაიმე, ეგეც იქნება. ეგეც აუცილებლად იქნება. ეხლა წავედი. ერთხელაც გავირბენ გარეთ. ეხლა არის 12 საათი, მაგრამ რადგან არაფერი არ მაქვს მოსამზადებელი თორმეტის პირველის ნახევარზე დავდგავ მაკერონის წყალს და მოუხარშავ ინოჩენტეს. არ ვიცი პასტინა მაქვს თუ არა, აბა ვნახო. თუ არა და ვერ მიშელი. დამტვრეული სპაგეტი ქვია აქა. იმიტომ და იმას მოუხარშავ. ხო და ისა. გავიქცევი ერთხელაც. და მოვიქცევი. გუშინ მქონდა ცომი. ეხლა ვინმე იტყვის რომ რას ჭამაზე ლაპარაკობ. ჭამაზე კი არა ვლაპარაკობ, სულ ყველა ისა ჭამაზე კიდია სულა. ვინ არ ლაპარაკობს ჭამაზე. იტალიაში ვარ და იტალიურ წესზე ვარ. იტალიელების პირველი შეკითხვა დღეს რა ჭამე, გუში რა ჭამე, ხვალე რა უნდა ჭამო. ეგ აინტერესებთ მარტო ერთმანეთისა. წავედი ეხლა მე. ხო და რო გავქანდები, პასტინას ვიყიდი, კარტოფილს ვიყიდი. თუ ინოჩენტეს დაველოდო და იმ დროს გავიდე რომ ეგ მოვიდეს მაღაზიაში და წამოიღოს მძიმე პარკი. ეხლა ასე ვაკეთებ ხოლმე. მაგ პერიოდს ვამთხოვ რომ სახში მოსვლის დრო აქვს 12-ის მერე და დაურეკავ ხოლმე რომ მაღაზიაში ვარ და მოვა და პარკებს წამოიღებს. აბა მუკბანგების ნერვი და თავი მე არა მაქვს და არც ავარ სამუკბანგე ქალი, მაგრამ ისა სუში თუ გავაკეთე მოვალ. ხო, ტორტი ვაიმე ისეთი კარგია, გაჭრილი ისეთი ლამაზია, ხალხო გააკეთეთ. როგორ მინდა ხოლმე რაღაცა კარგი რომ გამომდის, მე სხვებსაც ვუთხრა და გააკეთო. მინდა ხოლმე ისე ბატრაკვეცა ვარა. წავედი ახლა მე ადენანა ვაიმე. ფიქრობ, ჩემ თავში ვაწყობ იმას
გეგმებს. დღეს არ ვიცი საღამოთი ყველაფერი ღია იქნება, სადმე მაღაზიაში კიდე რამე წავიდე, თუ არ იქნება ღია, იმიტომ რომ ძალიან გაურკვევლობაში ვარ, ხალხო, დილასაც ინოჩენტემებდა, ნანა, აბა ნახე ისო, ამინდის პროგნოზი ნახეო, იქ სადაც ვაპირებ წასვლას, იქ როგორ იქნებაო და მეოთხარი, იცი რას გეტყვი მეთქი, მოდი ეხლა მე დავრეკავ აიქ ახლოში რო არის ჰოტელი და იქ დავჯავშნი ერთ შაბათ-კვირას მეთქი. იმიტომ რომ იცით რა არ გვინდა ხალხო, სახლიდან გახვიდე და ისევ სახლში შეხვიდე და ვეღარ გამოხვიდე, წვიმები დაგემთხვა, სიცივე დაგემთხვას და ვერსად ვერ გახვიდე, ვერაფერი ვერ გააკეთო. ეგეთი რამე არ მინდა რა. რა თქმა ამ ხელა 400 კილომეტრი გავიარო, ჩავიდე და იქაც სახლში დავჯდე. და არ წვიმდეს და ვერ გავიდე, ვერ გავისეირნო, სადმე ვერ ნუ რავი რა, მოკლედ. არ ვიცი. ხარჯი თალკე, ეგეც ხო უნდა ვიფიქროთ. ტვინიანი ადამიანი ხო ხარ, ხო უნდა იფიქრო. წავედი. ყურს გამოვაცხობ. ყველი არა მაქვს შესაფერისი რომ ხაჭაპური გავაკეთო, თორე ჩემთვის ერთ ხაჭაპურს შევაგდებდი. აღარ იყო მოცარელა, ყველაფერი გათავებულია მაღაზიაში, ხალხო. და მე იტყვენ ჭამაზე, ვაი. ეს იყო ფასტაკლებაში გონი. 150 გრამიანია. მე 6 და 30 თუ 6 და 40 ხირდა აღარ ვიცი. 150 გრამიანია, ხო. ხლაკაც ვეყადა დავინახავ რა ღირდა. ნორმალურია რა, რო გითხრათ რომ აი სუპერ ეგეთი არ არის. სუპერები ცოტა ძალიან ძვირიღეს. თორე არის, განა არ არის. ყველანაირია. როგორც გინდა იმნაირ სიყიდი და მე საშუალოსაცა ვჯერდები. თავდაბალი ხალი ვარ. ვაი. წავედი, აბა ჰე და აბა ჰო. მოწადინებული ვარ, ხო ხედავთ მორბი ვარ და მორბი ვარ თქვენთან კიდე მოვალ არ დავიკარგები.